გაზეთაჭ და თანამშრომლები მუშაობას ყვეტენ. პროტესტის მიზეზი ხელმძღვანელის მხრიდან ხელფასების დაკვეთვა გახდა, რაც გაზეთის თანამშრომელთა შეფასებით უსამართლო და უმიზეზო გადაწყვეტილება იყო. ჟურნალისტების განცხადებით რედაქტორმა გიორგი გორგილაძე მათ ამ თვეში კუთვნილი ხელფასის 60% დაუქვითა, რაც ჯამში 80 ლარში ადგენს და სამსახური ოფიციალურად დატოვა. ერთ-ერთი ინფორმაციის მიხედვით ის საქართველოშიც არ იმყოფება. გაზეთის თანამშრომლები დანაკლისის კომპენსაციას ფინანსსა და ეკონომიკის სამინისტროსგან პრემიების სახით მოითხოვენ. თუმცა უწყებაში განუცხადეს, რომ აღნიშნულის მისაღებად გაზეთის დირექტორს წერილობით უნდა მიემართა. ხელმძღვანელის მხრიდან აღნიშნულ ქმედებას ჟურნალისტები პრიმიტიულ შურისძიებად აფასებენ და სამინისტროს წარმომადგენლებს მოუწოდებენ აქტიურად ჩაერთონ მათი პრობლემების მოგვარებისა და ახალი ხელმძღვანელის დანიშნვის საკითხში. ვთხოვეთ რედაქტორს, რომ პრემიებით მაინც აინაზღაურებინა ჩვენთვის ეს დანაკლისი, მაგრამ რომელ პრემიებზე ლაპარაკი, როდესაც ამ ადამიანმა საახალწლოდ ყველა ჩვენთაგანს დაუსაბუთებლად, ან ჟურნალისტებს გულისხმობ, დაუსაბუთებლად ჩამოაჭრა ხელფასიდან 60%, ეს შეადგენს 80 ლარს. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი თანხა იყო, იმიტომ რომ საშუალო გასამრჯელო ჩვენი ხელფასიან ჰონორარიანა დაახლოებით 350 ლარი. ჩვენ გაზეთის ჟურნალისტები პროტესტის ნიშნად ვაჩერებთ მუშაობას იმ დრომდე, სანამ არ მოგვარდება პრობლემები და არ მივიღებთ ჩვენს კუთვნილ თანხას. პრობლემის მოგვარებაში იგულისხმება ახალი ხელმძღვანელის მოსვლა, დროულად ახალი ხელმძღვანელის მოსვლა და ყველა იმ დარღვევების შემოწმება, რომლებზეც ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი დარღვევა გაზეთში, გადაიხედოს და ამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას.